ფილიპინების დედაქალაქის ყველაზე ხალხმრავალ უბანში უბედური შემთხვევა მოხდა, რასაც 10 მუშაი მსხვერპლა 8 ადამიანის შენობის 28 სართულზე. შუშის პანელების დამაგრებას ცდილობდა, ამ დროს კონსტრუქცია ჩამოვარდა და მშენებლები მე7 სართულზე ჩაცვივდნენ. ინციდენტს მხოლოდ ერთი კონსტრუქტორი გადაურჩა, რომელიც მსუბუქად დაშავდა და საავადმყოფოში გადაიყვანეს. ფილიპინელ მუშებს მძიმე პირობებში უწევთ მუშაობა, მათ დღეში მხოლოდ $9 უხდიან.